ეს დახატეთ? რა არის მე ამაზე? შენი ფანტაზია, რა დახატეთ? და სახლი და ხე, ხო? და ყვავილები. და ყვავილები. გიყვარს წეში სიარული და ყვავილები? ხო. გიყვარს ხატვა და გინდა რომ ხატო მომავალშიც, ხო? კიდევ რა არის შენი ნახატი რომელია? რა ჩანს ამით ამ ნახატში? ანუ ეს მაინტერესებს თვითონ შენი აზრით. სიყვარული. თავიდან დავიწყეთ წერაკითხვის შესწავლით და ცოტა უინტერესო გამოდგა, რომ გადავედით ხატვაზე, წელს დავიწყეთ ხატვის საათი, წელს დაემატა. უფრო ხალისით დაიწყეს მუშაობა და თითქმის ყოველ გაკვეთილზე მთხოვენ ხატოთ, ხატოთ და ხალისით ასრულებენ. აი, თავის ფანტაზიით ასრულებენ ამ ნახატებს. ჩვენ გამოფენისთვის ცოტა პატარა რჩევები მივეცი და ისე გაკვეთილზე თავისი ფანტაზიით მუშაობენ. ძალიან კმაყოფილი ვარ და პირველ რიგში ვიტყვი რომ ბავშვებს ხარიათ და ბავშვები არიან კმაყოფილები. დღეს აქ წარმოდგენილია ხარაგაულის რაიონის 7 სკოლის 19 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის ნამუშევარი, 35 ნამუშევარია წარმოდგენილი. თქვენ ნახეთ ალბათ რომ ეს ბავშვები არაჩვეულებრივად ხატავენ, მართლაც ზოგიერთი მათგანი ისეთია რომ მე მგონია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თავი, იმიტომ რომ მე ასეთ ნამუშევარს და ასეთ ნახატს ნამდვილად ვერ შევქმნი ძალიანაც რომ მოვინდომო. მაქსიმალურად ვეცდებით რომ ბავშვები რომელთაც ნამდვილად აკლიათ ყურადღება, ნამდვილად გრძნობენ თავს, ასე ვთქვათ, უყურადღებოთ, გამოვიყვანოთ საზოგადოებაში, დავამეგობროთ თანატოლებს და ვაჩუქოთ ბედნიერი დღეები. ამ შემოწირული თანხით ჩვენ გადაწყვეტილი აქვს რომ ხარაგაულში მშენებარე ანდრია პირველწოდებულის ტაძრის მშენებარე ფონდს შევწიროთ გარკვეული თანხა, ხოლო ნაწილით ვიყიდოთ ხატი და შევწიროთ ეკლესიას და შემდეგ მოძღვართ ხოთ რომ ბავშვების ჯანმრთელობისთვის და შემომწირველების ჯანმრთელობისთვის გადაიხადოს პარაკლისი.